ხდება ბიჭო? მე უფრო მაგარ რაღაცას გავაკეთებ თქვენთვის. სამ წამში მოხდება სასწაული. ყველა კარდი რომელიც შენ ხელში გეჭირა, აი ესე სათითაოდ გაქრა და ეხლა ხელში არაფერი არ გიჭირავს. ამჯერად. შემოწმ. ამ დასტაში ნახე ხუჯა, არის ერთი განსხვავებული ფერის კარდი. ამ დასტას ავჩეხავ კიდევ ერთხელ. მაშინ უნდა ჩამოვშალო, სად უნდა გამაჩნიო? სტოპ მითხარი უბრალოდ, კარგი? სტოპ. აქ ნახე კარტი. ველას დანახე, მე არ შემოგხედო და ისევ იქ მოათავსე. როცა გეტყვი, ამ კარტის სახელი შენს გონებაში უნდა იმეორო და იმეორო. არ გაჩერდე? გული ტოზი, გული ტოზი, გული. გამოვიცადე, მაგრამ არ ვიცით სად არის, ხო? ნიცამ დაასახელოს 10-დან 30-მდე რაიმე რიცხვი. 21. 1 2 3 20 და ზუსტად 21. ისეთ ნიცა, შენ რო გეთქვა ერთით ნაკლები ან თუნდაც ერთით მეტი, რა თქმა უნდა ფოკუსი ჩაიშლებოდა, მაგრამ ნახე შენს მიერ ამორჩეული ტუზი რო სადღაც ესე შუაში მოვათავსო და ოპ, ეს რაღაც რო გავაკეთო, ძებნა მოხდება. ეს უცნაური თვისებაა. კიდევ ერთხელ გავაკეთე ამ ტუზ გულს, სადღაც შუაში მოვათავსებ, ოპ და ეს ზემოთ ამოვა. მოდი შენ მითხარი სტოპ სად გადავჭრა. სტოპ. აი გადავჭრი. ტუზი აქ არის ისევ შუაში, არსად არ წასულა და ეს თითით ბოლომდე ჩააცვლა. აი არაფერს არ ვაკეთებ. ზემოთ რო იყოს ტუზი ხო მაგარი ფოკუსი იქნება? კაი. ნუ ზოგჯერ არ გამოდის. <laughs> მაგრამ ნახე, ხუჩა, როცა ფოკუსები არ გამოდის, მერე ვიყენებ ხოლმე მაგიას და მერე გამოვიყენებ. რა ხდება ბიჭო? რა ხდება ბიჭო? ისე რა უცნაურია მთელი ნომრის განმავლობაში ერთი წითელი კარტი არ გვაქვს, ხო? ისე ეს რატომღაც ესე ტუზია. ტუზ აიჭი რა, მაგრამ უკვე ბრავო! ბევრი რო იქ შეიძლება გაგიჯდე. გაგიჯდები ბიჭო.